მეუღლის გარდა სხვა მამაკაცი გიყვართ? კი. ეს პასუხი არის. ეს იყო 500 ლარიანი შეკითხვა კრედო ბანკისგან. პირველ ეტაპი გადალახული გვაქვს და ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის კრედო ბანკი. სასწრაფოდ მოვითხოვ ახსნა განმარტებას, თუ რას ნიშნავს მეუღლის გარდა სხვა მამაკაცი მიყვარს. სექტემბერში მოხდა ასეთი რაღაც, რომ ჩემთვის ცნობილი გახდა მეუღლის ღალატის შესახებ და ჩვენ 6 თვის მანძილზე ვიყავით დაშორებულები. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძიმე იყო ჩემთვის ამის გაგება. ისევ ქართულ სტერეოტიპებთან მივდივართ, რომ ქალს კაცს ეპატიება და ქალს არ ეპატიება. ხო ხვდები, არ ვარ მე მაგ ტიპაჟის ქალი, მე არ ვარ დედაქალი, რომელიც ეძახის კაცის ღალატს ტრენაჟორებს და ან კიდე გაგულა რა მოხდა კაცმა იგულაოს და მე ჩემთან თავს დაუსვი ასეთი შეკითხვა, როდესაც პირველი ორი ერთი თვე გავატარე რაღაც ტკივილში, რომ რატო უნდა მინდოდეს კაცი, რომელსაც მე კი არა, სხვა ქალი უნდა? და აქ ვუთხარი ჩემს თავს, შენ ბედნიერებას იპოვი. და დავიწყე უკვე ჩემი ცხოვრება. არაფერი დამიგეგნავს, არც კაცების ძებნა დამიწყია, მაგრამ მოხდა დაშორების შემდეგ. დაშორების შემდეგ, კი. ანუ ერთი მხრივ ძიმე იყო, დანაკარგიც იყო ეს ყველაფერიც, მაგრამ მეორე მხრივ იმდენად აღარ შემიძლია იმ კაცთან ურთიერთობა, ვისაც მე კი არა, სხვა უნდა, რომ ადვილად გამოვედი აქედან და დავიწყე ჩემი ცხოვრება. და ერთ-ერთ წვეულებაზე გავიცანი ადამიანი, რომელთანაც მქონდა ურთიერთობა და ჩემთვის არ არის სექსი ის, აი რომ ამბობენ ხოლმე, რომ რა მოხდა ნაშაა და სექსი და ხო, მე არ მჯერა ამის არც კაცების შემთხვევაში, იმიტომ რომ სექსი ისეთი ინტიმური რაღაც არის, რომ ორ ადამიანს ჩდება ემოციის შორის ჩდება ემოციური კონტაქტი, ხო? ყოველ შემთხვევაში მე ასე ვარ და მით უმეტეს, როდესაც რჩები ღალატის შემდეგ დამსხვრეული გულით და გვხვდება ისეთი ადამიანი, რომელიც იწყებს ამ ნამსხვრევების შეწებებას, ხო? იპოვე ასეთი ადამიანი? კი, კი, გავიცანი ასე ეს ადამიანი, დაიწყო ჩვენ შორის რომანი. და შეზე დიდი იყო, შეზე პატარა? თუ ცოტაცი პატარა, არც ისე, კი. და რა თქმა უნდა, გაჩნდა გრძნობა, მით უმეტეს რატომაც შეგიყვარდა? როგორ თქვა, კი, გრძნობა გამიჩნდა, ისეთივე გრძნობა, როგორიც მქონდა მანამდე ჩემი მეუღლის მიმართ, მანამ სანამ მეგონა რომ ყველაფერი იყო კარგად, ხო? და გადასარევად გრძნობდი თავს. და რა მოხდა? ქმარს შეურიგდი? მარტივად მოვახდინე ამ ღალატიდან გამოს. აი წეღანაც გვი ფერფლიდან შემიძლია ვიქცეს ფენიქსად და გავხდე მაგალითი სხვებისთვის, რომ იცი რა, უთხრა, რომ ქალები და კაცები თანასწორები ვართ რა და მე ძლიერი ვარ, შენ თუ შეგიძლია წასვლა, მეც შემიძლია წასვლა იმ შემთხვევაში, თუ მე არ გინდი ვარ, არც მე არ მინდიხარ. ანუ შენ თუ მიღალატე, მეც გიღალატებ. არა, ეს არ არის, ეს არ იყო შურისძიება, გიორგი, ეს იყო რაღაც, მივხედავთ იმისა, რომ ეს პირველი თვე მქონდა ეს დანგრეული თვით შეფასებაც, ის მომენტიც ძალიან დიდი იყო. აი, ქმარმა გიღალატოთ, ვერაპატიეთ და დაშორდით, თუ მან მიგატოვათ? მიმატოვას ვერ დავარქმე, ვერავინ ვერ მიგატოვებს, ასე ვთქვათ, რომ შევიტყე ამის შესახებ, დავცილდით, ასე ვთქვათ. დავშორდით ერთმანეთს, ის წავიდა ცალკე, მე წავედი ცალკე, მაგრამ შემდეგ დავიწყე მე ისეთი დიდებული და ლამაზი და მშვენიერი და ბედნიერი ცხოვრება, რომ მეტი რომ არ შეიძლება და იმ ქალმა, ვისთანაც მოხდა ეს ღალატი, ასე შემდეგ დამიწყო მე მოწერები, რომ რაც მოიწყინე ეს, იმიტომ რომ ისეთი მხიარულება ახდებოდა ჩემს თავს, ისეთი კარგად ვიყავი. და რა მოგწერათ ქმრის საყვარელმა? მწერდა ისე დასტრესილი, იმიტომ რომ ყველა კაცი სუნდა ისეთი ქალი, რომელიც ესეთი ძლიერია, რომ კი არ იტყვის, რომ რა მოხდა, ტრენაჟორია და ოღონდაც კი არ დამტოვოს და მოვიდეს და ჩემთან იყოს და კაცზე კი არ დაიწყებს ჩამოკიდებას და ბუნებრივია, ჩემი მეუღლე მალევე მიხვდა,
რომ ეს იყო შეცდომა, დაიწყო ამის გამოსწორება, ეს შეამჩნია იმანაც და ბოლომდე რომ იტყვიან აიხადა სახე და ეს რა ქვია, იქცა ერთ გაკაპასებულ ადამიანად, რომელმაც დამიწყო ისქალი, რომელმაც დამიწყო იმ მოტივით მოწერა და სკრინების ჩაყრა, რომ მე დავესტრესე, მაგრამ მე ვერ დავესტრესებოდი, იმიტომ რომ ძალიან კარგად და ბედნიერად ვიყავი. უკვე ყავდა ადამიანები, გვერდით ყავდა ადამიანი, ჩემ სახლში ეწყობოდა წვეულებები, მეგობრებთან ერთად დავფრინავდი აფრიკაში, მაიამიზე დაჯავშნილი მქონდა მარტოხელების კრუიზი, ანუ მე დავიწყე ახალი ცხოვრება გიორგი ერთ თვეში ეს. Хода, ის მწერდა, რომ აი ამ ყველაფერს ფულით გეხმარებოდათ? Ара, ара, ფული ვერ დაეხმარება. Ეს არის ძალიან დიდი მარტოხელებისთვის. Მაიამიში, მოდი შევთანხმდეთ. Კი, მაგრამ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და სწორედ ეს ვერ გათვალა ჩემმა მეუღლემ, როდესაც ეს შეცდომა დაუშვა. Რას წერდათ ეს ქალი? წერდა, გადაწყვიტა, რომ ჩემთვის ნერვები მოეშალა, მაგრამ მე მისდამი არ გამჩენია არანაირი აგრესია და უთხარი, რომ ლამაზი ხარ, მშვენიერი ხარ. წერდა, რომ აი მე უყვარვარ და მე ასე და მე ისე და აგერ სკრინი და რაღაცა უაზრო სკრინები, რომელსაც არც კი ვკითხულობდი. Ანუ რაღაცა გიმტკიცებდა, უკვე დაშორებულები იყავით და იმიტომ რომ იგრძნო საშიშროება, იმიტომ რომ ორ თვეში, დაშორებიდან ორ თვეში ჩემი მეუღლის მთელი ყურადღება უკვე ჩემზე იყო გადმოსული. ხო, და ამიტომ წერდა და მე მას ვუპასუხე ერთი რამ. Агрессия არ გამჩენია და უთხარი რომ როგორც ქალი მე შენს გვერდით ვარ, ჩვენ ორი მოტყუებული ქალი ვართ და გამოდი თქო მაგ მდგომარეობიდან თქო და თუ რამე დაგჭირდა შენს გვერდით ვიქნები თქო და იმიტომ რომ ვინ გამოდის ახლა თქვენი მეუღლე ესე იგი თქვენს მოგატყუოთ და ის ქალი ვისთანაც გიღალატოთ. Эცი რა, მე არ მინდა ადამიანებს დავარქვა იარლიყები, მატყუარა, ასეთი, ისეთი. Ман დაუშვა შეცდომა. ჩვენ ამ შეცდომებით უფრო ასე ვთქვათ, დავახლოვდით შერიგების მერე. Ანუ შერიგდით. კი, 6 თვის მერე შევრიგდით. აპატიეთ ყველაფერი. აპატიე ყველაფერი, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ისე სტერეოტიპებს დაუბრუნდები, კაცის ღალატი რო არაფერია. თუ ქალი არის ჯანსაღი და ჯანსაღად მოაზროვნე და ოღონდ არიქა ქმარი არ გაექცეს, ხო? როცა ჩდება მესამე, ხო? იქ ველში შემოდის, აი ფსიქოლოგიაში არის ველის ფსიქოლოგია. იქ ველში შემოდის ისეთი რაღაცები და ჩვენ რო უკვე ოთხნი გავხდით, ხო? იმ დანგრეული ველის აღდგენა არ იყო მარტივი, მით უმეტეს ჩემთან ერთად, ხო? А, роდესაც მეუღლემ გაჩუქათ მანქანა, წითელი პორშე. კი. ეს იყო საბაბი შერიგების? Ара, ეს არ იყო საბაბი შერიგების. Ман წასვლიდან ორ თვეში უკვე დაიწყო სახლში სიარული, მთლიანად ჩვენ მისი ყურადღება იყო ჩვენსკენ და ბავშვებისკენ გადმორთული. აღმოჩნდა ის, რომ ის გოგო, ასე ვთქვათ, ვისთანაც მოხდა ეს შეცდომა, არც თუ ისე დიდი ხნის წინ ქონდა ყავდა გაცნობილი, იმან მოატყუა და დააშანტაჟა ორსულობით და ასე ვთქვათ, დაიჭრა და იმიტომ წავიდა, რომ ეს დაელაგებინა და ამიტომ მერე უკვე ამის დალაგება დაიწყო. როდესაც იმან ის ტყუილი ვეღარ დალაგა, არ აღმოჩნდა, ეს ორი თვის მერე გაირკვა, რომ არ აღმოჩნდა და როგორც კი ამოისუნთქა, ასე ვთქვათ, მან შვებით დაიწყო აქეთ დალაგება, მაგრამ მე დამჭირდა. Რო აღმოაჩინა, რომ თქვენ ყავდათ უკვე შეყარებული. Мне арафери дамималия, მე ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე ამ 6 თვეში, საინტერესო და ვუთხარი ყველაფერი რაც ხდებოდა და კი, მაგრამო ესე ყველაფერი კაცივითო როგორ აკეთეო, მითხრა რა. ფაქტიურად ეს стереოტიპული შეკითხვა მითხრა, რომ ბოლო-ბოლოვო კაცებსო გვაბიაო და მე ვუთხარი, იცი რას გეტყვი მეთქი? ის რაც კაცებს გაბიათ, არაფრით არ აღემატება იმას, რაც ქალებს არ გვაბიათ, ხო და მოკლედ ეს стереოტიპები დაიმსხვრა და დაინგრა ჩვენ ოჯახში და რაღაც აი სხვანაირი, არაქართული. ძალიან კარგად ყვები, იცი, ის საინტერესოთ, რომ უბრალოდ იცი რა მინდა ვკითხო. ქმარმა, ანუ რა გითხრა, რომ აი ხლა უყურებს ხო გადაცემას, არა? Ман იცის რომ მე ამ გადაცემაში ვარ, მან იცის რომ უნდა გეთქვა რომ იცის რომ მის პარალელურად სხვა ადამიანი გიყვარს, სხვა მამაკაც. ეს მისთვის არ იქნება ადვილი, რა თქმა უნდა, ასეც მითხრა, თუმცა ისიც მითხრა რომ თუ კი მისი წასვლა და ის რომ გაიგო ხალხმა, მე ამაზე მომიწია პასუხების გაცემა, თუნდაც აი
გოგოს შანტაჟების გამო, იმან რაღაცაები და პოსტა, მიპოსტა, ასე შემდეგ მომიწია, თორემ მე ამაზე ესე ფართეთ საუბარს არ ვაპირებდი, მან იცის, რა თქმა უნდა და მას არ ეშინია ძლიერი ქალის, იმიტომ რომ ამ ყველაფერმა თვითონაც აქცია არა დომინანტ ქართველ კაცად. ანუ საკუთარ თავს ადანაშაულებს იმაში, რომ თუნდაც სხვა შეიძლება. მე არ მინდა დამნაშავე კაცი, მე არ ვადანაშაულებ მას არაფერში, რომ ვაპატია, ეს ნიშნავს, რომ ეს შეცდომა იყო და გავიარეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, მას აქვს გარანტია ის, რომ შენ სხვა გიყვარს, ვერ გავიგე. არა, მე არჩევანი მან გაპატია სხვისი სიყვარული. Მე არ მითხოვია მისთვის პატიება, მე საპატიებელი არაფერი ხომ და ხალათად მიიჩნევთ თქვენ მეუღლის წასვლის შემდეგ რომ სხვასთან ქონდათ ურთიერთობა. ძალიან ორაზროვანი კითხვები გაქვთ ხოლმე ხანდახან, თუ იმას გავითვალისწინებთ რომ ასე თქვა სამოქალაქო რეესტრში ჯერ ოფიციალური ხელმოწერა გქონდა, შეიძლება ჩაითვალოს ღალატად, მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ რომ მე ვცხოვრობდი მარტო, მე არ ვთვლი რომ ეს იყო ღალატი. Ის რასთვლის მეუღლე? Имас конда ქართველი ქართველი კაცის молодინი რომ აი რა მოხდა რაღაცა გამოასწორებს მოვა და ეს ყველაფერი ეჩემთან ასე მარტივად მოხდებოდა მაგრამ არ მოხდა. მოდი ყველა ქართულ კაცს ნუ ჩავსვამთ ერთნაირად. არა იცი ხო არის ეს ძალიან ისე ღალატად თulis თუ არა შენს ურთიერთობას სხვა მამაკაცს. გაუკვირდა არელო და ეთკინა და მან გაიგო რომ ქალისთვისაც ისეთივე მტკივნეულია ღალატი როგორც კაცისთვის. და გაპატია? პატიება არ მჭირდება, მე ინდულგენციად გაცემული პატიება არ მჭირდება. მე მარტო ცხოვრობდი, მე ვაპატია შეცდომა და შევძელი რომ სარკეში დამენახვებინა როგორც ტკივათ ქალებს ღალატი.